მოგესალმებით. ჩინეთ შემთხვევაში ჩვენ ხედავთ ცენზურის ისეთ დონეს, რაც ალბათ საბჭოთა კავშირსაც გაუჭირდებოდა, რომ წარმოედგინა. მე ცხოვრობდი რაღაც პერიოდი და მართლა გასაკვირია ის დონე, როგორც ჩვეულებრივ უცხოელს მეც კი შევეყარე არაერთხელ ცენზურის ფაქტს, მოსმენას, დაკითხვებზე ყოფილვარ დაახლოებით 5 ჯერ ჩინეთში ყოფნის დროს, ჩვეულებრივი ფაქტების გამო. შეიძლება აი გაგაცხადინებ, დღეს ვკითხულობდი, რომ სოფლიო ჩემპიონატის მატჩებსაც კი ჩვენები რომ არ გამოშდნენ ფანები ტრიბუნებზე, რომ ეს არ უკეთია პირბადე და ყველა ჯერზე როდესაც კამერა გადადის თქვათ აჩვენებენ ფეხბურთელებს და დემონსტრანტებს სარიელი ფურცლები უჭირავთ, რაც ასევე ძალიან გამორჩეული. ეს მსოფლიო ჩემპიონატის კადრებიც ხო წარმოგიდგენთ რა დონის პარანოიკული ცენზურა არო, აი წამის მიასედებშიც კი რაღაცას ჭრიან იმისთვის, რომ ადამიანმა არ დაინახოს, რომ მთელი მსოფლიო იქ შეკრებილია, არავის პირბადე არ უკეთ. ჩრდილოეთ კორეის ცენზურას უახლოვდება, ამის ხო უბრალოდ ვერ არის თვად ეგეთი ჩაკეტილი საინფორმაციო რაღაცაში პირიქით ტექნოლოგიურად უსწრებს კიდევ ეს კონტროლის კუთხით. კი, კონტროლის კუთხით და დიდი ხნის განმავლობაში გვაქვს სრული მკაცრი ცენზურა, მათ შორის სოციალურ ქსელებში ჩინეთში არ არის არც Facebook-ი, არც Twitter-ის სოციალური ქსელები, შიდა ქსელი, რასაც WeChat-ს ეძახიან დასავლეთში, Weibo არის ანალოგი, რომელშიც წამში იშლება ყველაფერი, რაც ხელისუფლებას არაწყობს. რაც გასაკვირი იყო ამ შემთხვევაში არის ის, რომ მაინც მოახერხეს ადამიანებმა საპროტესტო მესიჯის გავრცელება ინტერნეტში თან ახსენე ფონი, ხო? ეს არის პერიოდი, როცა სიძინპინმა მაო ძედუნად გამოაცხადა ფაქტიურად თავი, ამუშალა ის კონსტიტუციიდან ჩანაწერი, რომ ორი ვადით შეუძლია მხოლოდ პარტიის თავმჯდომარეს პრეზიდენტობა და ფაქტიურად სიცოცხლის ბოლომდე იქნება. ეს არის მოიშორა ყველა პოლიტიკური კონკურენტი ვინც ყავდა. კი, ჩამოაშორა ეს ძველი ტრადიციებიდან საუბრის შემდეგ დაკრებული თქვა მექანიზმები, რაც იყო მიმართული გაახალგაზრდაობაზე, უფრო მეტ მერიტოკრატიაზე, ესეც პრაქტიკულად ჩამოშლილი. კი, ერთი კაცის ძალაუფლება, თუმცა აი ამ ვითარებაში უცებ წავაწყდის სიტუაციას, როცა ჩინეთს არაერთ, არამედ ბევრ ქალაქში, ბევრ პროვინციაში ადამიანები გამოვიდნენ საჯაროდ და გააპროტესტეს ის ნულოვანი კოვიდის პოლიტიკა, რაც უკვე როგორც ახსენეთ, ლამის 3 წლის განმავლობაში გრძელდება, ხო? ამ ვითარებაში ერთი უცნაურია, რომ ამ ადამიანებმა შეძლეს შეკრება და თითქმის იდენტური მესიჯები ჰქონდათ, რაც ძალიან რთულია ცენზურის პირობებში რომ გავრცელდეს და მეორე, მესიჯებში გავრცელდა მათ შორის არა მხოლოდ კოვიდის წინააღმდეგ მიმართული მესიჯები, არამედ დემონსტრანტები ცენზურის წინააღმდეგაც და ნაწილი მათგანი სიძინპინის გადადგომას და კომპარტიის. ამის გამო ხარდათ მე ზუსტად ეს კოვიდ რეგულაციების ნაწილი, რომ პოლიტიკურად სიძინპინგამდე არ მისულიყო. კი, რა თქმა უნდა, ეს არის ერთგვარი დათმობა, ხო, კომპარტიის მხრიდან, თუმცა შურისძიება ალბათ მოსალოდნელი ამისთვის, ხო? ესეც შესაძლებელია, ცხადია იქ მარტივია იდენტიფიცირება ხალხის, თუმცა არ უნდა გავიგოთ, რომ თლიანად მოუშვეს ეს კოვიდ პოლიტიკა პროვინციების და ქალაქების მიხედვით. შეამცირეს, ალბათ აკვირდებიან მოსახლეობის განწყობას, მაგრამ ძალიან ბევრმა ადამიანმა ამოიკითხა ეს თიანანმენის ვაიბები, როცა ბოლო, ალბათ ბოლო ესეთი მკვეთრი გალაშქრება იყო კომუნისტური პარტიის წინააღმდეგ და შესაძლოა ვნახოთ, როგორ გამთარდება ეს მოვლენები, მოუწია მცირე დათმობების დათმობებზე წასვლა კომპარტიას, ვნახოთ, შესაძლოა ეს გადაიზარდოს რაღაც უფრო მასშტაბურად. ჩინეთ შემთხვევაში, აი ეკონომიკური მდგომარეობა ვახსენეთ, ხო? ჩინეთ შემთხვევაში მოქმედებს სოციალური კონტრაქტი ოდნავ სხვა პირობით. ჩინეთის მოსახლეობა მეტწილად თანხდება იმ ბრუტალურ შეზღუდვებს თავისუფლების, რაც მათ აქვთ, სანამ ეკონომიკა ვითარდება და ჩინეთი იყო ერთ-ერთი ქვეყანა, რომელიც 10 წლეულების განმავლობაში ორნიშნა ეკონომიკურ ზრდას აჩვენებდა, რაც ბოლო პერიოდში იკლებს. მე თანხმები აბსოლუტურად გიორგის, რომ ჩინეთი არ არის ქვეყანა, რომელიც სწრაფად ცვლის თავის საგარეოში და პოლიტიკას, იმიტომ რომ მას აქვს სტრატეგიული ლოდინის პერიოდი, ხელისუფლება არ შეიცვლება, თუ დასავლეთში ეს არ მიბმული 4 წლიან ვადაზე ერთიანი სტრატეგიული კურსი არსებობს. კი, თუმცა ამის მიუხედავად ცხადია, ეკონომიკური ჩავარდნა, დამატებითი კოვიდ პოლიტიკის ჩავარდნა შესაძლოა ნელ-ნელა გადაიზარდოს პროტესტში, მაგრამ მსგავსი პროტესტებით ყოველთვის არ უნდა დავამყაროთ რაღაც გადამეტებული წარმოდგენები. ჩინეთის კომუნისტურ პარტიაში ირიცხება 100 მილიონი ადამიანი, მასშტაბი რა ვიყოთ, ანუ პარტიას ოფიციალურად ყავს 100 მილიონი წევრი, მომხრე არა, წევრი. და ხვდებით რა ტიპის, რა მასშტაბის საპროტესტო აქციები უნდა ვიხილოთ, რომ ამ პარტიას საფრთხე დაემკვიდროს. ის ნაბიჯი, რომ ჩინეთში მართლა მე ყოფნის პერიოდში არასდროს არათუ არ მინახავს საპროტესტო აქცია, არ გამიგია რიგითი ჩინელისგან ხელისუფლების წინააღმდეგ მიმართული მესიჯი და ცხადია, რა ახალგაზრდების პოლიტიკაც ჰქონდათ, ხო, თქვათ ეგრე თეთრი საყალოების მიმართ, რო როდესაც ხო სტუდენტებისთვის მარტივი იყო დასაქმება ასე თუ ისე მაღალ შემოსავლიან სექტორში და ასე შემდეგ და ამ ეკონომიკურ პრობლემებთან ერთად ალბათ ისეც პრობლემური გახდათ, ხო? თუნდაც ფაქტი, რომ ეხლა უკვე ახალგაზრდები გამოდიან და იმ თეთრ ცარიელ ფურცლებს იჭერენ და ესე აფიქსირებენ პროტესტს, რაღაც მნიშვნელობელი არის.